უნდა შეიცვალოს აუცილებლად. Თუ არა წამოვა ტაიფუნი და გადათელავს ამ ჭორვილის მაიმუნს. როგორ ფიქრობ, შეიძლება ანქნა? ან რა შეიძლება? იჭდევანდელი თქვი. ეს არჩილება. ყველაფერი საუკეთესოდ იქნება. თავარია რომ აი ჭორვილის მაიმუნი მოგშორდეს, ეს შავი ჭირი. მე მჯერა. იმიტომ რომ ჩვენ გავიმარჯოთ. და სინამდვილეში გააყალბეს, როგორც ყოველთვის. მკვდარისულები და მარტო ჩემ დაკალს არა კიკეთში როცა მარტო არის ჩაწერილი 11 სული მიუწერეს ასე რომ აი ამ გაყალბებული სანამ აი ესეთი გარეწარე მთავრობა გვეყოლება ხალხი ამას არ მოუთმეს არე უნდა დაემხოს ერთ მართლობა მიუხედავად იმიტომ რომ საერთოდ ყველა ქვეყანაში ქვეყნის მოღალატეს ხრეტავენ ჩვენ ყავს მოღალატე მთავრობა მე მაგაც საერთოდ არ აღვიქვა მთავრობად არც არასოდეს არ ჩამეთვლია. მე ვარ დამოუკიდებელი, არასოდეს არ ვექვემდებარები ისეთ ხიხოებს, როგორც ჭორვილის მაიმუნია. ჩვენი აკოპნის მიზანი ის არის, რომ ნამდვილად ხვალ უკეთესი დღე დამდგარიყო საქართველოში, ცვლილებები მომხდარიყოს ქვეყნის სასიკეთოდ და ამისთვის ყველამ უნდა იზრუნოს და არა მარტო აქ დგომით, ხმის მიცემითაც არავის არ უნდა დაზარებოდა დღეს მისულიყო არჩევნებზე და არავინ არ უნდა იფიქროს, რომ მისი ერთი ხმა არ არის გადამწყვეტი. ყოველი ხმა მნიშვნელოვანი და გადამწყვეტია აქ დგომითაც და ყველანაირი აქტივობით, რომ უსამართლობამ ვერ გაიმარჯოს, არ იყოს გაყალბება და რაღაცა ეშველოს ჩვენ ქვეყანას. როგორ ფიქრობთ, შეიძლება რაიმე თქვენი აზრით? იმედი მაქვს. დარწმუნებული ვარ, რომ წინააღმდეგობები იქნება, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც პატიოსანი გზით არ მოსულან, არ წავლენ პატიოსანი გზით, მაგრამ იმედი მაქვს, რომ შეიძლება. როგორ ფიქრობთ, ანუ შეცვლის საქართველოში თუ გაიღვიძებთ ხო? არ ამგონია. რატომ? რაღაცას გაჩვენებთ ماشي და იმიტომ. ეს არის კალამი, რომელიც გამოიტანეს საარჩევნო უბნიდან რა. აი დაუჯღაბნოთ, რავი, შემოხაზოთ. ხო არის ნაჯღაბნები? აი ეს როგორ აღმოაჩინე? ნუ ბევრი ვეწვალე რა და ხელითაც შვება სხვათა შორის, ანუ ხელს რო გაუსმევ შვება რა, უბრალოდ ნუ უნდა რა ჩალში, ოფლიანი არ უნდა ქონდეს ხელი. ანუ ფიქრობთ რომ არჩევნები გაყალბდა? რა თქმა უნდა. დაგისავთ. როგორ ფიქრობთ ქალბატონო, დღევანდელი დღეს რაიმე შეიძლება თუ არა და ხალხი შეცვლის საქართველოს ხალხი უიმედოდ ღმერთმა ნუ გვამყოფოს და აუცილებლად უნდა მოხდეს ცვლილება დედი ჩვენი მომავალი თაობისთვის. მე გაყალბებაზე რო გითხრათ, ჩემი მოსაზრება გაინტერესებთ ხო? ყველაფერი მოსალოდნელია. ჩვენ ისეთი ხელისუფლების ხელში ვართ. ჩვენი აქ ყოფნის მთავარი მიზანი რა? ჩემი მიზანი აქ ყოფნის, ჩემი მიზანი აქ ყოფნის ის არის, რომ ეს ხელისუფლება აუცილებლად უნდა შეიცვალოს ამ დროისთვის მარნეულის საარჩევნო უბნებზე. გამარჯობათ. კითხვას დაგისავთ. მაგრამ როგორ ჩვენ აღნიშნე საკონტაცამულად მიგდა. კითხვას დაგისავთ. როგორ ფიქრობთ, ანუ შეცვლის საქართველოში თუ გაიგივდა? ღვანდელი ნები ქართველები მგონი შეიძლება დიახ. უკვე 8 წელი უკვე ძალიან ბევრი ხანია და მგონი შეიძლება. თუ უყუროთ ამ კადრებს, მე ვფიქრობ კი. სავარაუდოდ კი. ჩემი ქვეყანაა და მაინტერესებს ჩვენი ქვეყანა, ჩემი ქვეყნის მომავალი, ამიტომ მოვედია. მაინტერესებს რა იქნება და ამიტომ აქ ვარ. ჩვენი აკოპნის მიზანი რა? ზეიმ იმისა როგორც იქნა. მიუხედავად იმისა რომ არჩევნები ძალიან რთულად ჩატარდა, არჩევნები შეიძლება ითქვას რომ ჩაატარა ოპოზიციამ, თორე ქართულ ოფსნებას არჩევნები არ ჩაუტარია. ის ხმები რაც მაგან ასე ვთქვათ მიითვისა, ეს ხო წარმეული ხრები. მიუხედავად ამისა ოპოზიცია გამარჯვებულია და ეს არის დიდი საბაბი იმისა რომ ვიზავნოთ. ანუ გამოდის რომ სრულებებს ჩაედო საფუძველი, დაიწყო სრულებები. და ამიტომ ვარ აქ ხალხთან ერთად. რა შეიძლება როგორ ფიქრობთ დღევანდელი? და შეიძლება თუ არა რაიმე?
ძალიან ბევრი რამე შეიძლება. ამის იმედი გვაქვს, ეს არის ხალხის დაკვეთა და ეს აუცილებლად მოხდება. მრავალპარტიული სისტემა, ეს იყო ხალხის დაკვეთა. პროპორციული არჩევნები იყო ხალხის დაკვეთა. ხალხმა მიიღო ის, რაც მაგას სჭირდება, ხო? და ეხლა პოლიტიკოსების საკითხია, შეასრულებენ თუ არა ხალხის დაპირებას. ხალხმა შეიგნო ის, რომ მაგათ შეუძლია და აკონტროლო მთავრობა. ანუ გამოდის ის კი არა, რომ აირჩიეს და მერე დაივიწყონ, არა. აწი მთავრობა მომავალში იქნება ყოველთვის ანგარიშვალდებული ხალხის წინაშე. და ხალხი მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ მომენტს უკვე არ დაკარგავს. ყოველთვის იქნება პოლიტიკოსები ეყოლება დაძაბულ მდგომარეობაში, რომ ანგარიშვალდებულები არიან. ამის რატომ საქართველოს და უკრაინის დროშა თანხვედრაში? რატომ? იმიტომ რომ ეს ორი ქვეყანა ერთმანეთის უმისოთ ვერ გაძლიერდება, ვერ განვითარდება. აი ხელი ადამიანს რომ მოაჭრა ერთი, ხო? არა, სრულყოფილად იქნება. აი ასე ერთად ეს იქნება სრულყოფილი გამარჯვება პირველ რიგში. ჩვენი სიძლიერე არის რუსეთის დამარცხების გზა. შეცვლის საქართველოში თუ გაიღვიძებთ ხვალ? რა ვიცი, აბა ნახოთ იმედი გვაქვს. ნახოთ. კი ბატონო. არ ვიცი, არ ვიცი.